ეხლა რა ხდება ეგ მითხარი ვერაულით გვერდს, აი რა ხდება ქვეყანაში, როგორ უყურებ, როგორ ჩანს, რა ხედავ შენ? მანო ვიდეში მე რო ახლა მოვყვე ქვეყანაში, რა ხდება? ხა ბევრი მიმართულები ჩემილი ამის მოყოლა. ბევრ დროს აიღებს და უბრალოდ რომ მიმართულება მომცე. ეს აი ბოლო 2-3 ბოლო 2-3 დღე განსაკუთრებით. ბოლო 2-3 დღე? ესეთი რაც აი რაც დუღს, აი ეს დუღილი რა არის? Ну, არჩევნებია რა, არჩევნების წელია ჩემი აზრით და მთავარი პრობლემა ეს არის რა, არჩევნების წელია და ყველა ჩალიჩობს იმას, რომ რამე ისეთი გააკეთოს, რომ მეტი ხმები მოიმხროს. თან ახლა კოცებს პრობლემა აქვს სერიოზული 53% ასაღები, რაც საერთოდ არის მარტივი. თავისი გახარიას ფაქტორი და მითი პირველი რაღაც. შესაბამისად, ну, თავისით გამოვარდა რაღაცა თემა. ამისთვის არავის არ შეუწყვია ხელი არც ნაცებისთვის, არც ნაცებს, არც კოცებს. ანუ გეი პრაიდი ტარდება, რავი, არსებობს ხალხი, რომელიც ამას ყოველწლის სიტყვას იცი რა, ეს ხდება. შესაბამისად, ყველა ჩალიჩობს, რომ მინიმუმ არ დაზიანდეს და მაქსიმუმ მოგება მიიღოს ელექტორალური აქედან. ну, ოცნები სტრატეგია ეს ძალიან მარტივია ჩემი აზრით, რომ მოდი არც ევროკავშირს არ ვაწყენინოთ. იქ ვიღაცა გეების უფლებების დარღვევები რაღაც არ გვინდა რა, ჩვენ რომ ცუდი რაღაც ხალხის ახალი კონდეს. მაგრამ აქ ახლა რავი, საპატრიარქო თელი თავისი ელექტორატი, რაღაცა თავისი და ელექტორატი, რომელსაც არ უნდა რომ რაღაც რუსთაველზე პრაიდი გამართოს. შესაბამისად, აქედან ბალანსის დაცვა ისაა, რომ პრაიდი არ გამართოს რუსთაველზე და შენ არ დაგბრალდეს ეს ყველაფერი. და ამის გათამაშება იყო ჩემი აზრით, ასაც ვნახულობდით. რაღაცა დონეზე შეთანხმებებით, რომ მოდი ზედმეტი არ მოგივიდეთ ბიჭებო, რაღაცა დონეზე ზედმეტების მოსulit მერე და ახლა მაგის იმას უყურებთ, გასამართლების პროცესს და რაღაცების ამბავს, კიდევ უფრო დაგვანახებს ეს პროცესი ამას. მაგრამ ნუ იდეაში იმ ფაქტის გათვალისწინებით უნდა შევხედოთ, რომ როცა ეგეთი ტიპის შეთანხმებები არსებობს შინაარსობრივად, მაშინ ეგეთი გადაცემებიც მოხდება. ესე უყურებ. ანუ მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ჭირდებოდა თავის ამომრჩეველთანაც იმის თქმა, რომ აგერძმაო, ხო ხედავ, რომ მაინც არ ჩავატარებინე ეს პრაიდი და ამავდროულად კარგი იქნებოდა თუ ეს მას არ დაბრალდებოდა, ანუ ევროკავშირი და ვიღაცა ხელისუფლებას არ დააბრალებდა, რომ მან ჩაშალა ეს. თუმცა თუ შენ დააბრალებ დღეიდან, რომ ხელისუფლებამ ჩაშალა პრაიდი შიდა მოხმარებისთვის, ქართველებისთვის შეიძლება მომგებიანია და ეს გათვლით კი ყოფილიყო. არ ვიცი ამდენად ამოწურავს. მე შეიძლება ერთი ხო, ერთი უცხოების ჩვენ კი მივეჩვიეთ, მაგრამ ლევანი ყავს, ბოდიში ლევანი, ხო? ვეღარ მოვასწარი თქმა, რომ დღეს ლევანი არ ყავს და ესე ჩაგვერთვება, რომ ვინც გიყურებს ის უცხო რო არ იყოს რა. ელე ხიდი გვა გამართული ლევანთან. რა შეიძლება, მაგრამ ჩვენ დაგერთან ვარ, ცოტა თუ დაგვეთი ოდინო ხოთმე ფამალა ილაპარაკეთ ოდინო, მაგრამ ერთადერთია იაგო რა ვაინტერესებს, ეს პოლიტიკოსების აჯენდა თქვიდა. ისე რა ხდება, ანუ აი ხალხს რა გჭირს, იმიტომ რომ პოლიტიკოსები გასაგებია, მაგრამ რა დორდროშობა გასავითარი რა, იგი მაგრამ ძვარია დარჩობილი, აქედან დროშა და ტოტლებს, ეს ბრძოლა მიდის რაღაც ეშუო, რა თქმა უნდა ტერიტორიის დაპყრობა უნდა იყოს და რასაც არ უნდა პოლიტიკოსები შეგოძენ, ხალხს რა გჭირს ჩემი აზრით, ხალხს რა გჭირს. რატო უყვებით ამ რატო უყვებით ამას? თუ პოლიტიკოსებს შეუულიათ ეს მიქცა. იცი როგორი თემაა? ბევრია ხალხზე ნამუშევარი, რომ ნუ რაღაცა ზოგადად ეს გეობა ცუდია. ზოგადად ეს თელი ნაწილობრივ სტერიოტიპები, ნაწილობრივ რეალურად რაღაცა მართლა რაღაცა რაღაცები რომ ბუნებრივად შეიძლება ადამიანს არ მოწონდეს ისეთი რაღაცები. ერთმანეთში არეულ აზელი დაზელილი. და წლები ნამუშევარი იმაზე, რომ ეს ხალხი, საზოგადოების ეს ნაწილი, LGBT ხალხი, გეები არიან ან რაღაცა სიტყვაზე ისეთი მოძალადე ხალხი, რაღაც აი ესეთი ნარატივი გაშვებული, ან სასაცილო ხალხი, რომელიც პრაიდებს აწყობენ, ტყავის ტრუსიკით დადიან, რაღაცით დადიან და ნუ რაღაცნაირად ეს ისეთია, არ არის მიღებული საზოგადოებაში. შესაბამისად, ამას ერთვის მეორე ნაწილი წმინდა ადგილების შესახებ. არის ადგილები რა, რომელიც ამ ადამიანების თავში მილიონ სხვადასხვა მიზეზების გამო წმინდა და ფიზიკურად წარმოიდგინეთ, ეს მაგალითად შენ შეიძლება ასე თუ შეფუთავ მოცემულობას, რომ ადამიანმა სადღაც გაიარა, შეიძლება შეფუთო ისე, რომ აგერ რუსთაველზე ქაშუეთის წინ რაღაცა ისინი ტყავის ტრუსიკით კაცები დადიან, საერთოდ სხვა რაღაცას ნიშნავს ადამიანების თავში, ამაზე ნამუშევარია და აქ გულწრფელი ემოციები ბევრია ობიექტურად.
ეს გულწრფელი ემოციები, ისეთი ტიპის ემოციებია, რომელიც ყველაზე უფრო ეფექტურად გარდაიქმნება ხმებში. ფიზიკურად, აი, რაღაცა გულწრფელი ემოცია აკავშირებს კაცს და ვინც ეს მოუწყო, არ უნდა ვინც ამისგან იხსნის, ის უნდა. შესაბამისად, ეგეთი ტიპის არჩევნების პირობებში, რა ტიპის არჩევნებიც აქ ტარდება, აი ეგეთი ინტერესები კვეთავს ერთმანეთს. ანუ კვეთავს ერთმანეთს ის, რომ, რავი, თუ რაღაცას შენი სახელი დაარქვა, რომ შენ ეს ქენი, შეიძლება ეს ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით კარგი საქმეა, მაგრამ სინამდვილეში, ნუ, რავი, წინასაარჩევნო ელექტორალური თვალსაზრისით საერთოდ არაფერი არ არის. და შენ როცა სასამართლო არა გაქვს, ეგეთი პრობლემები სულ გაქვს. სასამართლო გაზრდოს ასეთ შემთხვევებისგან. სასამართლო როცა არსებობს, ყველა მიცის, რომ ყველა დაიჯება. რა გჭირს, რატო შეუძლია იმას, ვინ მალან, ვინ არ უნდა იყოს, რომელი მხრიდანაც არ უნდა ალაგებდეს და რა ვიცი, ეს საქართველოს ძველი მასშტაბი. რა ნაირად არის რომ ჩვენ ვართ ამ ემოციებზე, რომ ის ამ ემოციას იყენებს. ანუ რა ჩვენ ხალხს მაგეთ ადევნებს, მარტო პოლიტიკოსებს, სწავლობ რა, ლოთ, ანუ მარტო. არა, არა. ამ ემოციებს ვინც მანიპულირებს, ხო ჩვენ თავს რომელ პრობლემებს მანიპულირების შესაძლებლობას ვაძლევთ. ჩემი აზრით ყველა შრეშია პრობლემა. ანუ პრობლემა არის პოლიტიკოსებშიც, პრობლემა არის ეკლესიაშიც. Problema არის იმაში, რომ ჩვენ ბევრი რაღაცა უბრალოდ ახალი ქვეყანა ვართ და ნასწავლი არა გვაქვს, გამოვედით საბჭოთა კავშირიდან და უცბად რაღაცა სიგიჟე გაიჩითა ჩვენს თავს, ყველაფერი ჩამოგვეშალა და მე ვიღაცების მიბაძვით დავიწყეთ სახელმწიფოს მშენებლობა. რაღაცა დავიწყეთ მიუბაძოთ ვიღაცების იქ ასე არის ინსტიტუტები ჩვენ ეს გადმოვიღოთ და რაღაცა ევროპული ინსტიტუტები ჩვენ ეს გადმოვიღოთ რაღაცა ევროპაში ასე არ არგუმენტი ამერიკაში ასე არგუმენტი ყოველგვარი კონტექსტის გაზიარების გარეშე რითი ჩვენ მივიღოთ ეს ხალხი იქამდე რაც ოდნას ფლობდნენ ჩვენ ხალხი როცა ეს გააკეთეს ხო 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 ხო
აი დათომაც იგი კითხა ახლა, გიპასუხებ. იცი როგორ არის? ჩვენ ხო თავარი რაც ცუდი საბჭოთა კავშირიდან გადმოყვა, ის იყო რომ საბჭოთა კავშირი კი დაიშალა, მაგრამ ერთი კაცი, ანუ თავარი კაცი, რომელიც ყველაფერს მართავს, დარჩა. საბჭოთა კავშირი ხო ეს იყო, ერთი კაცი, სტალინი, ვიღაცა, რომელიც ყველაფერს მართავდა. ჩვენ საბჭოთა კავშირს ჩავეხსენით, იქ საქართველოში იყო შევარდნაძე, რომელიც ან პატიაშვილი, რომელიც ყველაფერს მართავდა. სტალინის მინივერსია. ჩვენ საბჭოთა კავშირი ვითომ დავანგრიეთ, მაგრამ რეალურად ეს სტალინის მინივერსია საქართველოში დავტოვეთ. ოღონდ დავიწყეთ ძებნა, რომ კარგი კაცი აგვერჩია სტალინის ვერსიად. და ჩემი აზრით, ცუდი კაცი შეიძლება არც ერთი არ აგვირჩევია, როგორც ასეთი. მაგრამ ნუ რავი, საბოლოო ჯამში ვერც ერთი ვერ მიხვდა იმას, რომ სტალინობა ცუდია და სტალინობა უნდა დაამთავრო რა რეალურად, თუ რამე უნდა დაამთავრო. ხო, ამაში არ გაგვიმართლა, რომ ასე ჩვენით არჩეულ სტალინებში არც ერთი არ გამოვიდა ისეთი, რომელიც სტალინობაზე უარს იტყოდა. უნდა ახსნა მაშინ ცოტა უფრო ცვლად პოზიტივისტური მიდგომა სამართლის, რაც შენ ამბობ, რასაც ამბობ, რომ კანონი მკაცრია, მაგრამ კანონია. Dura lex sed lex, ეგეთი პრინციპია. და ჩემი აზრით, მაგის თავარი კრიტიკა, მე მგონი, საქართველოს თანამედროვე იურისტებიდან არ უნდა დავიწყოთ. ეგ ცნობილი მაგალითია სამყაროში, ყველგან ისწავლება ფაქტობრივად, ფაშისტური გერმანიის მაგალითი, როდესაც პირველად სამყაროს სარკეში ჩაიხედა და მიხვდა, რომ მხოლოდ კანონის დაცვა არ არის ღირებულება. იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ გერმანიაში მთელი ეს საკონცენტრაციო ბანაკები და მთელი ეს ამბები რაც მოეწყო, ყველაფერი მოეწყო იმითი, რომ ყველაფერი ეწერა კანონში. და შესაბამისად, გერმანელი მოსამართლეები ნიურნბერგის პროცესზე თავარი თავის მართლების ისაც იყო, ეს იყო, რომ კანონში ეწერა და რა მექნა, კანონის შესრულების გამო მე ვალდებული ვიყავი დამეცვა კანონი. და პირველად მან დადგა ისეთი ძალიან სერიოზულად ეს საკითხი, რასაც შენ ახლა აყენებ, რას შვებით, როდესაც კანონი უსამართლოა. და სწორედ, ანუ წარმოიდგინეთ, საბჭოთა კავშირში რა მოხდა. საბჭოთა კავშირმა, როცა საქართველო დაიპყრო, საბჭოთა რუსეთმა და ადამიანები დაამონა, მას ზუსტად ეს მიდგომა, რაც ჰიტლერს ჰქონდა, გერმანისტული სამართლის მიდგომა, რომელიც გეუბნება, რომ აი რავი, რა პირდა ყველაფერი მიწერია კანონში და შესაბამისად შენ კანონები უნდა დაიცვა. და ანუ ორდნუნგ, რაღაცნაირი წესრიგი. საბჭოთა კავშირს, არანაირი კომუნისტურ პარტიას არანაირი მორალური ღირებულება არ გააჩნდა ისეთი, რომ ხალხი თავისით გაყოლოდა და რაღაცა ექსპერიმენტები თავისით ეკეთებინა. ამიტომ შემოაგდო ისეთი წმინდა თემა, როგორიც იყო კანონის პატივისცემა. ოღონდ სხვანაირი გაგებით, არა იმ გაგებით, რა გაგებითაც ჩვეულებრივ საზოგადოებაში, აი ისევ იმას თუ დაუბრუნდი, აქ რო ვზივართ და წესებზე რო შევთანხმდებით და ეს წესები ყველასთვის რო წესებია და ამ წესების არ შესრულება რო არ მოსულა. ანუ ეს ხო ესეთი წესები არ არის, ეს ხო სხვანაირი წესებია და ჩვენ ამ სისტემამ ძალიან მარტივად აი იმ წესების ნაცვლად, რაზეც ჩვენ შევთანხმდებოდით, აი ეს წესები ჩაგვინაცვლა. და ფაქტობრივად მთელი მოსამართლე ჯალათური წესები, რომელსაც ღებულობდა ბევრი ადამიანი, აი ცკკპ-ს ყრილობა სიტყვაზე, სადაც ერთ კონკრეტულ პირს ვერ ნახავდი, და ყველა დანარჩენი აღმასრულებელი იყო კანონის პატივისცემით გამჭვალული, რომელიც შეიძლებოდა, რა ვიცი, რაღაცა ეთქვა, რა გავაკეთოთ, ძმაო, არ მინდა შენი დახოცვა, მაგრამ კანონში წერია და რა ვქნა, და ამ კანონში წერია რა ვქნათი არის დღევანდელი სასამართლოც ნარკოტიკების მაგალითად 9 წელი რო ლსდ-ს ვიღაცას ლსდ-ს გამო უშჯენ და ციხეში უშვებენ. ანუ ეს პრობლემა ზოგადად ისედაც არსებობს სამართალში, ეს გადაზღვეულია იმ ქვეყნებში, სადაც რომელიც ამ ქვეყნის ამ სისტემის ისეთი გურუები არიან, იმაში რა ქვია, გერმანიაში და ასე შემდეგ, ეფექტური სასამართლოთი, სადაც
მოსამართლეების შერჩევა არის იმდენად იმდენად მაღალ ხარისხში აყვანილი, რომ შენ მაგას ნაკლებად გალაპარაკებდ, კანონში წერია, ანუ ჯერ ერთი თვითონ კანონის განმარტებაც სწორად ხდება. და მერე საპარლამენტო დისკუსიების დროს კიდე ახლა აქრო კანონების მიღება ხდება დღეში, რომ იმ დღეს ვესწრებოდი ხდომას, სადაც 96 კანონი მივიღეთ. და აი მაგ რეჟიმში რო არ ხდება და რაღაცა დისკუსიები რო იმართება, მაგით არის გადაზღვეული, მაგრამ მე ვინაიდან ეს არ მომწონს, ამიტომ მინდა სხვანაირი სასამართლო ამ ქვეყანაში, ან პრეცედენტული სამართლის შემოტანა, მაგიტომაც მინდა, რომ არასოდეს მოსამართლეს არ ქონდეს ეგ არგუმენტი, რომ კანონში წერია და რა ვქნა. დასაჭერი იყავი, ძმაო და გიჭერ უნდა იყოს არგუმენტი, გესმის? და არა ის, რომ კანონში წერია და მე მაგ დამოკიდებულებაში გეთანხმები, ამიტომ ვერ ვიქნები მაგ ადრე ის რა ქვია, იმის ადრესატი კრიტიკის. ვეწინააღმდეგები რითაც შემიძლია, ოპოზიციასაც კი ხელი მოაწერინე ამაზე, მე რა თქმა უნდა არ შეასრულეს პირობა, მაგრამ რავი, მეტი ხმებისთვის ვიბძვი იმისთვის, რომ მეტი გავლენა მქონდეს. მაგრამ მიმართულება და პრეტენზია მესმის. და არ არის სწორი ეგ ამბავი. ეხა მაგალითად, პირობითად, მე რო რაღაცა დავაშავო და წამიყვანონ თელავში სასამართლოში რა და მყავს მეორე მოდავე მხარე. მე როგორც პირობითად წარმოიდგინე, რაც თელავში ვარ ოჯახიდან, რომლის 9 თაობა ცხოვრობს თელავში, ანუ ძალიან მყარი სოციალური ურთიერთობები მაქვს რა. ის მოსამართლე, რომელიც თელაველი არ არის, მინიმუმ მე და ამ მეორე მხარეს გვათანაბრებს, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის არის უცხო, ისე იმისთვის და ასე შემდეგ. არა, პირიქით არის თელი სასამართლო სხვა რამეზე აწყობილი, თორეს სიუცხო მოსამართლის სიუცხო ეზე კი არა, მოსამართლის სანდოობაზე აწყობილი. თქვენ ორივე ამ მოსამართლეს უნდა ენდობოდეთ, თუ იდეალური სასამართლო გინდა. და არა ის, რომ ორივე უცხო იყოთ, კომუნისტებს მე გააწყვეს. ადამიანებს გაუუცხოვეს თლიანად სასამართლო მაგ არგუმენტით, ზუსტად რომ არავისკენ არ ყოფილიყო სასამართლო და სასამართლოც არავისკენ არ არის, ზოგადად წასულია სისტემისკენ. პირობითად და ეს მოსამართლე ორივესკენ უნდა იყოს და მართლა უნდა ცდილობდეს თქვენ შორის სიმართლე სად არის იპოვოს, ორივეს გითხრათ ეს სიმართლე როგორც არის და მოგცეთ რჩევა როგორ უნდა მოიქცეთ. და ამის საწინააღმდეგო იყო კომუნისტური მოსამართლეს. თქვენ საერთოდ არ გითვალისწინებდათ. აი გუშინ თუ სადღაც თქვი ეთერში და ვიღაცები მაკრიტიკებდნენ ფეისბუქზე, რომ პატიების უფლება უნდა ქონდეს თქო. მოსამართლე ხო სინამდვილეში მართლა ვინც ყოლია, ერთადერთი მოსამართლე ყავდა ჭავჭავაძე, რომელიც მორიგებელი იყო შინ არსობრივად. მაგისტვის გახდა მოსამართლე, რომ თავადებს და გლეხებს შორის ურთიერთობები დაელაგებინა. ეგრეც ერქვა პირდაპირ მომრიგებელი. მომრიგებელი იყო. ანუ ამის თო იყო, რომ ახალი დაწყებული იყო ეს ბატონყობა და რაღაცეების გადალაგება, გადმოლაგება. საჭირო იყო სწორი ურთიერთობების ჩამოყალიბება ყოფილ გლეხებს და ყოფილ ბატონებს შორის. და ამისთვის წავიდა მოსამართლეს შინ არსი ხო ეს არის, რომ კონფლიქტები აღმოფხვრას. საბჭოთა სასამართლო ისეთი, რომელიც ორივესთვის უცხოა, კონფლიქტებს კი არ აღმოფხვრის, კიდევ უფრო აღმავებს. ამიტომ ჩემი პრინციპი მან საპირისპიროა და ეგრე იყო ტრადიციული, მე ტრადიციული სასამართლოების გულშემატკივარი ვარ. ტრადიციული სასამართლოები ნდობაზე იყო დამყარებული. ღმერთი მაგიტო შემოდიოდა ამ თამაშში. ხევისბერი, მაგიტო იყო ხევისბერი, რომ მას ენდობოდნენ როგორც ადამიანს, რომელიც ტყუილს არიკადრებდა. მას აწყვეტინებდნენ თავის დავას, იმიტომ რომ მას ენდობოდნენ. იცოდნენ, რომ ის არც ერთს არ გაითვალისწინებდა სიმართლესთან ბრძოლაში. ორივე უყვარდა, ორივე საფასებდა, ორივე სიცნობდა. მღვდლები ესეთები იყვნენ, რომელიც ძირითადი მოსამართლეები იყვნენ მთელი შუა საუკუნეები. კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე მეტი პერიოდი ამ სასამართლოს უმუშავია. მთელი საუკუნეები. და ეს რაღაც ამდენი ხანი თუ იმუშავა, იგულისხმება, რომ ეს ყველაზე ნორმალური სასამართლო იყო. მიუხედავად იმისა, რომ შეცდომებს უშვებდა, კოცონზე წოდა ვიღაცას აშვებდა. იმდენად ცოტა შემთხვევა იყო ესეთი რაღაცეები, რომ დღევანდელ სასამართლოსთან და მერე მე-20 საუკუნის ფაშისტურ, კომუნისტურ და ვიღაცებს სასამართლოები როი. სტანდარტი იყო დაბალი უბრალოდ მაგის გამო, აქ შემთხვევები არ იყო, თორე იმათაც დასამართლებული არ არის. არა, კაცო, ღმერთის სახელით ასამართლებდა და თუ ისეთი მკვლელი ვერ იქნებოდა როგორც ტროიკა. გამორიცხულია, იმ მგვდელს რეპუტაცია ჭირდებოდა, იმ საზოგადოებაში ის ყველას ვერ დახოცავდა. ის საზოგადოებრივი კონსენსუსის გარეშე ვერავის ვერ მოკლავდა ესე მარტივად, როგორც შეეძლო, როგორც ეს ქნეს მე-20 საუკუნეში აი ინდუსტრიულმა სასამართლოებმა სახელმწიფოების. ხო, მაგრამ სიკვდილი არ იყო მათი მთავარი, ანუ მოკვდინება არ იყო მათი მთავარი რაღაც მიზანი და მოკვდინებამდე რაც ჭირდებოდა ამას ახერხებდნენ. მაინც ვერ მოსის რისკებს ვითი აზრო, ანუ ეს რისკები ხო არსებობს. და შუა საუკუნეებში. აა შუა საუკუნეებში მაგას ქონები, ანუ არა, ხო, იქ სხვადასხვა ტიპის სასამართლო იყო, სხვადასხვა ტიპის ადამიანებზე, ტყვეებს სხვადასხვა სასამართლებდნენ, ვიღაცა სხვანაირად, მაგრამ ხო იყო ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო დავები რა, რომელსაც ჩვენ თანაში წვიტავდით. მაგ საერთაშორის მანდ ამ დავებს, რომელსაც აი ქრისტეს სახელი და ღმერთის სახელი წვიტავდნენ, საშუალოდ, როდესაც არანაირი სხვა განსაკუთრებული ინტერესები არ იყო, ყველაზე სამართლიანი გადაწყვეტილებები გამოქონდა, იმიტომ რომ მაინც ეყრდნობოდა სიკეთის შესახებ ცნებას, გესმის? ანუ არ ეყრდნობოდა სახელმწიფო ინტერესებს.